ეს გადამღებები ამოვიგანგლეთ. ამათ გამო და თქვენ გამო და თქვენ კიდე არხს არ იწერთ. ეგ ამაში საქმე. 35-მა რა გამოიკატავა? ვა! ვა! ეგ არ უნდა მეთქვა მე მგონი. აბა ვნახოთ ახლა. ცოტა დაბლა ჩადი და ცოტა რას გონი მიი. არა. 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 მოდის რო. რას გონი უნდა? მიდი. ო, გაატანინა. აქაც ეგრე. ო! ბიჭო, რა შვებ? მე და მონსტრი ედი შენზე გადართო. აკო. 9000 ატრიალებს თუ რავი რამდენი აქვს. აჰა, ძმაო, რა გინდა? მოდის თუ არა? მოგესალმა. აია. აბა, ღია ხიდი ბიჭო. აა! ერთიც, ჩადი უკან დაბლა. ჩადი კიდე ჩადი, კიდე მიდი. მიდი. კაი, აბა მანდე დაუნაცადო. მიდი. მიეცით ამ კაცს ოსკარი და ომი აღარ იქნება. გაატანინა რასაც ქვია. მანქანაში რა ხდებოდა ესე იგი? მანქანიდან აწვებოდნენ, ხო? კაი იყო. წამოვიდა ვრანგლერი. ო, კაია. კაია, ეგრე, რას გონით? დავაი. ოპა! მიდი, კაია. ო, აი ეხა დაგვერხა. აი ეხლა უკან როგორ წავა საინტერესო ეგ არის. ო, მე მგონი დაბუქსირება ხო არ ჯობია, არ ვიცი, იმიტომ რომ უკან კედელს მიედება. უკან სავალი არა გაქვს. აბა იქით თუ აიღებს და იქით თუ გადაიტანს ცხვირს. ცხვირს თუ წაიღებს იქით შეიძლება. და ცოტა უკან მიდი. მიდი. კაია, მიდი. წადი. ეხა უნდა გადავაგდებინოთ ცხვირი როგორმე იქით. მიდი, კაი გაზი. გაზი. ო, კაია. ეხა მეორე მხარეს აქეთ აიღე. აკო, მოდი შენ უკან ნახე დავაბნევ კაცს. კარგია. გაასწორე. წამოდი. აკო, რილსები. არა, ეგრე არა. იქედან უნდა ახუტე. გაასწორე საჭე. აი ეგრე. მიდი. მოდი, კაია. კიდე? მიდი. კარგი, კაი. და აი აქეთ უნდა ამოხვიდ. კაი. ბიჭოს. გავაჩერეთ. აა. ჩადი უკან და ხელახლა უნდა ამოხვიდე. ოღონდ აქ რო ამოხვალ, უნდა წამოხვიდე ჩემსკენ, მე სადაც გეხარ აქეთ ამ მხარეს. ჩადი, მიდი გეტყვით. მიდი. კაია, მიდი მეორე მხარეს რული, საჭე მეორე მხარეს საჭე, აი ეგრე, მიდი, წადი, მიდი, არაფერი არაა უკან. წადი. აი ეგრე. გაასწორე საჭე. წადი ეხლა. გაასწორე საჭე, გაასწორე. აი ეგრე. მიდი ეგრე, მიდი, კარგად გაქვს საჭე. მიდი. მიდი. რაღაცა მოძრა, მაგრამ წინ, მაგრამ რა არ ვიცი. პატკრილნიკია მე მგონი. წადი. მიდი. კიდე მიდი. მიდი. კარგი, всё, ეხა წამოდი და ჩემ მხარეს აიღე, აქეთ ამ მხარეს უნდა წამოხვიდე. ჩაადგი. აქეთ. აქეთ ჩემ მხარეს, ხო, ჩემ მხარეს. მიდი, მიდი, მიდი. კაია, კაია, მიდი. ე ბიჭო, ეგრე. ე გავკვალეთ ძმაო, არ ითვლება. ეხა მოდის თორნიკე? წამოვიდა თორნიკე. მოდის. თოვს ხვეტავს, თოვს. მიდი, მიდი. მიდი, მიდი, ეგრე, ო, კაია. აჰა. ბაკი გაიღო, მაგრამ არა უშავს, დავკეტავთ. პატაშო არის ყველაზე მსუბუქად ეს ამოხდა. ვინ თქვა ვერ ამოვალო და კაი კადრები იქნებაო? მე. ანუ ვინ თქვა, ვინ ელოდა სეირს? აი ეგრე. არა, ჩვენ საერთოდ სეირისთვის ვართ აქა თორე. აბა მოდის. დღეს რალის მძღოლად გადაქცეული ნიკა ლაუსა თავისი რანერით და მოაპობს თოვლებს. აჰა. არ ვიცი რა აქვს ჩართული, ან აქვს თუ არა საერთოდ რამე ჩართული. აბა. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ეხლა ვერ გავიგე. რატომ მოგვაყარე ძმაო აქ ბიჭებს? ხეში ჩააყარა ყველაფერი. არ ვიცი ახლა ვიდეოზე რამდენად ჩანს, მაგრამ ძალიან დიდი აღმართია. ძალიან, აი დაბლა არის მანქანები. ეხლა ავალ ზევით და შევხედოთ, არ ვიცი. ერთი ცდა შეიძლება ცადო საკომ და ყველაზე მსუბუქი ეგაა, თუ ავიდა, ავიდა. თუ არ ხო, თუ დაქანდა გააჩერებს დაბლა მანქანებზე. წავედი. წამოვიდა აკო და არის სასწაული აღმართი. არ ვიცი, იმედია ამოვა. ნონა. კაი ხარ აკო? აკო კაია, ბევრი უკან წასვლა არ დაგჭირდება, მალევე გაჩერდა. აჩერებს ბიჭო, არაა პრობლემა. აკო, მოდი გამოუშვი რანერი რა. და თუ რაღაცაა ჯალოთი ამოვა. გავათხრევინებთ თუ რა. ხო. აქ რო გაჩერდეს რამეს მივაბამთ რა. ეს ნიშნავდა რომ არა მე ვცდი ისევ. აი უფრო მაღლა. ხო. აკო შოთა სხვა რო აცევინოთ რანერზე 35-ზე თუ რაღაცა ჯალოცა აქ ავა და მერე დაგაჯალოვებთ ბოლო-ბოლო. აქ ვარ წყდება. ანუ რეალურად ეს ერთი აღმართი დაგვრჩა კრიტიკული, მერე ზევით ისაა რა, სიარული შეიძლება. ბოლო აღმართზე, რომელიც ყველაზე მკვეთრი კუთხითაა, მანდ გავჩერდით. ეხლა აკომ ცადა ორჯერ ვერ ამოვიდა და ვნახოთ, თუ აკო ვერ ამოვა ბოლო-ბოლო შოთას ამოვიყვანთ 35-იანი რანერით, ჯალამბარი აქვს, ჯალამბარებით ამოვა, აქ მოვატრიალებთ და წამოვა ისე. აკო 23. ვა ვა ვა! ვა! ნელ-ნელა მოდის. ნელ-ნელა კი მოდიხარ ზევით და ზევით და უკანაც კაი რადგანს იღებ უფრო. ეს თუ ესე მიდის უკან წარმომიდგენ სხვა მანქანები როგორ წავა უკან. თორნიკე მღერის და ეშინია უკან როგორ დაცურდება. ამასობაში აქ 24. მიდი აკუჩ! აი. აჰა! დიაგონალამდე მოხვედი. ვაი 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 ვაი. გეცალეთ. თორნიკე, აქ 25-ზე წამოვა? ვერა. აკოც მე პირველზე არის. ნახე, ნახე. აქედანვე სტარტავს. ნადირია. აა გადააყენა. აა ვერც გადააყენა. ტრაკი დაგრჩა გარეთ ბიჭო, შენ წესივრად. ეპე. ამოვა რანერი? რანერი? არ ვიცი, ჯალო აქვს ბოლო-ბოლო. ტოიოტას ხალხი ლოცვას აძლევს. ხო. წამოვიდა რანერი. 4 და 0, 35-იან კონფოსერებზე. ოპა. წინა ხედის ხმა ხო არ იყო? ჯერ არა. ანუ ეხ შენ რომ მოდიხარ, ისინი იძახიან რა ხმებია, ესენი რომ მოდი შენ იძახი რა ხმებია, ანუ თანაბარი მდგომარეობაა რა. მე რა ხმა მქონდა? შენ რავი, რაღაც ედებოდი დაბლა რა. ის დავარტყი აქ მარცხენა. ხო, აი პლასმასებს რო ედები, ეგეთი ხმა იყო, სწორს იძახი თაკო. და ის აკაკის ვრანგლერი დაიშალა ვაფშე, რაღაცები ძვრება იქ წინიდან. ეგ ეგეთ ნავარტყა. სუბუქსება ნახავ. ლეგოა. აწყობადია ხო? წამოვიდა. კაი რაც გონი უნდა რა. მეორე და გაუჭიმა. მოდის. იგივე ადგილზე მოვიდა? არა, აქეთაა ცოტა დიაგონალი. აა, უფრო დაბლა? ხო. უკანა ბლოკი ჩართული გაქვთ? ბლოკი რა გინდა? ბიჭო, სამი საბურავი ტრიალებს მაინც რა. მე ამოვთხვი და ამოვიყვან რა. მიდი ჩვენ შენსკენ ვართ. ცოტა რაც გონი უნდა. ხო. მე ხა ვძღავართ, ვზივართ უფრო სწორად და ველოდებით სანამ წინ გაიწმინდება გზა, მანამდე კიდე აი შესანიშნავი ხედებით ტკბებით და ეხლა თქვენც განახებთ. შოთა სიჩქარე თუ არ შეუწვრი, სხვაში უკეთესი იქნება. არ ვიცი არ ეგეთი ხმა იყო, თითქოს სიჩქარე შეცვალა. ეხა ცადოს კიდე თუ არა ვიცი. რანერი 12. ყველას რანერი რო ყავთ, რა ვიცი, ცოტა სხვა მანქანები წავსულიყო. რანერი 35-ზე 32. სიჩქარე არ უნდა შეეცვალა, არა უშავს. მე მგონი თხები შენი აქვს ჩართული. შოთა, სიჩქარეს თუ არ შეუცვლი, შუაში უკეთესი იქნება, ანუ არ ვიცი რომელით მოდიხარ, მეორეთ თუ მესამეთი, მაგრამ ერთი სიჩქარით წამოსვლა ჯობია. ეგეთი ხმა იყო ყოველ შემთხვევაში, თითქოს სიჩქარე შეცვალა მანქანამ. აი ხო. თუ ტრეკ შენი ქონდა ჩართული. არ ვიცი. ხო, დოვლი მაკლია. აი აქ შენზე მახეთქებს და მაგიტო რაც გონს ვერ ვიღებ რა. რა მანელებსო? გარბის, რანერი მორბის. ო, კაია. აა, ბიჭო, რა ცოტა დააკლდა. რო გააჩეროს. შეიძლება ჯალ ხო არ დავაჯალოვოთ მანდედან. აი გააჩერე, გააჩერე. წამოვიდა. კარგად მოდის ბიჭო, მიდი, მიდი! მიდი, მიდი, მიდი! მიდი! აა! ერთი შეგიძლია ცადო კიდე თამამად. გადარჩა? რა? ყველაფერი გადარჩენილია. არაფერი არ. თუ გინდა ერთი ცადე კიდე. აქ არის ნაძირავა ხარ. მე? ადამიანს უნდა რომ ცადოს მაო. რო იცოდე რა, აი, ეს არის ცუდი ადამიანი და ზღვისი უბედურება უხარია ხოლმე. აი, მარგე. მე რო ჩემი მანქანით ვიყო, მე ბოლომდე ვეცდებოდი რა გავაკეთო მეტი. აბა შენი მანქანა. კერ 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 და აი ისია. ქათამი რო იმოშვება, ხო? კერ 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 კერ. საკენ კი უნდა დაუყარო აქ ჩემ მანქანას და ამო დიზელი უნდა დაუსხა. დიზლები. დიზლები. დიზლები დაუსხე. ხო. ეს სად და რა ვარ ჩემი კერკერა. ესე ვიქნებ ზოგადად. წამოვიდა. ეს არის მეექვსე და სამართალი თუ არ ვიცი მე რამდენია. აჰა. კარგი რაზგონით მოდის. არა ბიჭო, აი ღრმა არის რა. აი მანდ არის ღრმა რა, თითქმის პოლზე ჯდები მან შენც კი. აი всё, მადის ავქნათ ეხლა. ჩააჯალამბარე. მანდ ეხლა ვაჯალავოთ. მე ვარ თორნიკე. მაშველი თორნიკე. თორნიკ, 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 თორნიკე. თორნიკე მიდის ეხლა რო ჯალო ჩააბას ხეს, რომ ეს მანქანა ამოვიყვანოთ. ანუ იქ არის ერთი ცუდი ადგილი, მერე აქეთ შედარებით სწორდება და მერე აქ არის ბოლოში ერთი ცუდი ადგილი. ეხლა ნელ-ნელა ჯალოებით ამოვწევთ მანქანას. მერე ვისაც გაუჭირდება ამ მანქანას მოვატრიალებთ. როგორ? აკო ძმაო, ტყე-ტყე დადის. აი ეხა ჩააბავენ ბიჭები ჯალოს. რას მოვაბათ, მარგი? აქამდე მოვა? მოვაბით და აბა ვნახოთ. და აქ მოდის ნელ-ნელა. აი რატო უნდა გეყელოს ჯალამბარი მანქანაზე? კი, თან ძლიერი. თან ძლიერი. რამდენიანია? წამოდი აბა სანამდეც ხო ხარ, მოდი. ჯერჯერობით იარე. აი იქ უნდა მოვაბათ, მაგრამ იქით გვერდში შეიყვან ზუსტად. აი აქ შეიძლება ცოტა მოჭიდოს კიდე. აი აქამდე მოდი, აი აქ და ისე. ნიკალაუ სტროპავოზი მოვიდა. სტროპავოზი მიაქ, მიდი ნახ გავარჯიშებთ. იქით ბიჭო, სად იმას იქი ვერ ხედავ სადაა იქ სტროპა. ესე იგი, გადავაბით, აი რა ვიცი, სადღაც კენწეროში გადავაბით. და გვინდა რომ ავიყვანოთ. 900 იქით გადავაბით მოკლედ. მართლა 900 იქით გადავაბით. ვაიმე. არა კაცო არ წაუღია, მიდი. რა ბიჭო? მიყავხარ შენ და რა გინდა ეხლა? თან წაიღოს. რული აიღე, რული. ცოტა გინდა ძალიან და მერე იქით ამ მხარეს გადავაბავთ, არაა პრობლემა. 1-2 მეტრი და იქით გადაგაბავთ. აიმე გაუძელი ღმერთო, ეგრეა. მიდი, მიდი, აგიყვანა და ეგაა. არ დანებდე შოთა. შოთა, შოთა, შოთა. შოთა. აქეთ აიღე, აქეთ. მარჯვნივ, მარჯვნივ, მარჯვნივ. აქ, მომისმინეთ. და იქით აიღე. იმაზე ხო, ეგ გაწიეთ, თორე ცუდად შეითრევს, ეგ უაზრობაა. ეხა გაჭიმავს და წამოვწევთ ისევ წინ. მერე სხვა მანქანებზე აქ არ ვიცი რას ვიზავთ. ნახოთ წამოჩდები. არა, არ არის გადახსნილი რა მინდა. აქ ეხა მაინც მოეცალეთ. რული ძალიან აქვს აღებული შოთა. მარცხნივ აქეთკენ აიღე, აზრი არ აქვს, მაინც იქით მიდაც სულებს რა. მე მგონი აღარ გინდა. აი იქ აღარ, ეხა აქ, იმიტომ რომ აქეთ დიდი თოვლია, იქითაა გაყვალული. ეხა უნდა მოხსნა და გადავაბათ იმაზე. ოღონდ ცოტა უნდა აიღო მე მგონი ჩემსკენ და უკან წახვიდე. რომ ცხვირი იქ ცოტა უკან უნდა წავიდე. კი, მაგას ვიძახით, რომ ცხვირი იქით აიღოს. ო, კაი. ვრანგლერია გასაწევი და ფორანერი, ხო? რა. მე გათხარა. აღარ გინდა ბევრი გაზი გავა თავისით. კაი, გაგიტანს. მაშინ ზადში და ისა გადი. ცოტა კაი. კაი, კაი. წადი ეხლა აბა. კი, წავა, წავა. უკან. კაია. კარგია. აი, მიდი ეხლა. მიდი. აი სად უნდა მოატრიალოს? აი იქ მზეზე ნახე, მიწა რო ჩანს, იქ თუ ააყენებს ცხვირით რამენაირად და იქ თუ მოატრიალებს სხვაგან არ ვიცი. ნო, კი, სია, აი მე მან უნდა მოატრიალოს ზუსტად. მან? ვერა? ეუბნება რომ დრამა დადგიო, ნიკალ, დრამას ვდგავ. ვერა მოვედით, უკან მივიდეთ, ერთი მანქანა ვიდა მარტო და ხუთი მანქანა არის ასწრავი ჯალამბარით. მორჩა ისტორია მაგითი მერე. კი. მოვედი. მოვედით. მორჩა. რო იღებ და. მორჩა. ხო. ანუ მორჩა შეგიძლიათ ვიდეოს მეტი აღარ უყუროთ. მოიცა, რაც მე ვიპახავი დღეს და ვირბინე, ეხლა ერთი ის რო დაახვიო, რა გახდა? მაგაზე არ ვიძახი. აბა. აი ამ ამინდში. ანუ მორჩა ვიდეო მეტი ამით. არა, მეტი არ მორჩა. წავალთ ეხლა დაუბანაკდებით და შევიჭამოთ. არა, მერე? მერე წავალთ სახლში. თუ всё, რა ეგ აღარ არის საინტერესო. აღარ უყურო მაშინ. არა, ჩვენ უნდა წავიდეთ და ვუყუროთ ის ერთადერთი მიტოვებული სახლი, რომელშიც ვერავინ ვერ მიდის. ნიკალაუსამ არ ვიცი რა მოაფოთიალა. რა წავიდეს და იპოვოს მაგ. გინდა სახლი იპოვოს, გინდა რაც უნდა ის იპოვოს, არ ვიცი მე. ვერ არის ეს კარგად. ამ ციცივეში ეტყობა აქ რაღაც კაი ყიდა და დრამა დამიდგიო, სულ გადაირია. აჰა, ეს უკან დაბრუნება. მოდივართ. ჩამოვედით. წავიდეთ თქვენ გამოიძახეთ. ოფ-როუდ ტაქსი. აჰა, მეგობრებო, მოვატრიალეთ მანქანები. აი აქ კი უნდა შევძლოთ ეხა იქ ეს ღრმა არ იქნება. იქ თორნიკეს არ მოეწონა გატრიალების იდეა. ცოტა წინ წადი ჯობია. ნიკა, ჯერ წინ წადი ჯობია. კაი, ეხა აიღე. არ არის არაფერი, წადი. всё, ეგ არის, კაი, აქ კი წამოხვალ. ეს აქ რაც წეღან ვთხარეთ ტყუილა. ესე ჩავიდა. მერე 20 თეთრი მიეცი რა იმ ბიჭს. თორნიკე 20 თეთრი მიეცი რა. წადი უკან კიდე. არა 50-ია უკან ლარი. მიხვდა და ეგეთი გახდა. ნო, კაი, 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 აღარ გინდა გახსნი იქ. ჩადი და ჩამოვა. ასე გადაიღე დიაგონალით გასცემ თავისუფლად. აა, მალკე კმაყოფილი ხარ? იღე. წამო, წამო, წამო. წამო. გაასწორე ეხა. გაიარე ყუთი. აიღე ეხა ბოლომდე. და შედი. მიდი, მიდი. აკო რო ჩამოხვალ გააჩერე. всё, დავტრიალდით მეგობრებო. წადი. ერთიც კიდე უკან. ძალიან მაგარი ამინდია სხვათა შორის და არის აი ამ ადგილას არის, ნუ არ ვიცი, ულამაზესი ხედებია. რა ცოტა სინემატიკებს გადავიღებ. ნახეთ. ნახეთ რა ხდება. ნახეთ რა ხედებია, ნუ არ ვიცი. ზევით კიდე აი ესეთი ამბავი ხდება. ნახეთ. წავიდნენ ბიჭები. ეხლა აკო ჩამოვა და გამოვყვები მეც. მოდის ნადირი, მეორე ნადირი, ორი ნადირი. და ამ ტყემ შეაშინეთ ეს ნადირები. ეს შეიძლებოდა? არ შეიძლებოდა. როგორც იცით, ვბრუნდებით უკან, პირველი მანქანა ვიყავით მოტრიალებისას და დაჯდა ჩვენი ნიკუნა აქ ძალიან ნელა გამოიტასავა. როგორც იტყვიან. ახალ ნაკვალევში. არ ვიცი რას იზავს, არ ვიცით. თორნიკე მიმიშვითო. ჩაბმა უნდა მანქანა. არ გაჩერდება? არა. ეხალისება. დიდი ხანი ვიყავით გაჩერებულები ისედაც. ნეტა ძალიან ცივა აქ, ძალიან უპერავს. მაგას არის გორი პატარა. აკო საიდან მიდის? ამას ვგულავ, ა? აუ, ანანო. ხო. აუ, ეს ჩავარდა? კი, გავიჭედეთ. რაო, თაკო? გზაში მინდა კარგი ფოტო ჩამოვიღო, შეგიძლია? ძალიან მიეცი. No problem. მე ჩემი მანქანის ხმაზე კაი არ ველაპარაკებ. მიდი, მიდი. ნო პრობლემა. წაუშლიან მერე ხმას. დაადებენ მუსიკას. მიჭრი მოჭრიან, ან გამოიყენებენ საერთოდ ამ კადრებს, ან საერთოდ არ გამოიყენებენ. გააჩნია ვინ ამონტაჟებს. თქვენ ორი მემონტაჟებთ ხო? ხო, მარგე ყველაფერს ყრის. ნიკუნა ყველაფერს ჭრის. შუა არა გვაქვს. იდეაში? მარგე, გამწვინდე ჭალა. გოხოს როგორ აღხვენია. მოიცა ბუქსირს აბაუც თუ ჯალამბარს? ხო, ჯალამბარს აბაუც. გადმოდი, ჩამოდი, შე უნდა აბა წინ წადი ცოტა. აჰა. თაკო აბავს ჯალამბარს. თორნიკემ როგორც ყოველთვის გადაწყვიტა რომ მაგრა დადიოდა თოვლში. აჰა, იქით მეორე ისაა რა ქვია. იქით აკაკი გაიჭედა, აქეთ თორნიკე გაიჭედა. აუ, აქ კაკო სადაა ჩაძირული ჩემ? სადა ხარ აკო? არ გაწყვეტი ვარ, გაიტევი. აკო მოსაბმელი სადაა აქ? ანუ აკო იქით ამ აი თაკო მაგ მხარესაა აქ. მარცხნივა? ხო. მაგ მხარეს სადაც მიდიხარ. მარცხნივ. მოდი სულ ხო ხო. ცოტა გამოუშვი ბიჭო, ნუ ხარ ჟმოტი. წამოიღე. ეგა, ხედავ. კი. კიდე მამაც. რა მოქაჩე ბიჭო, გამოუშვი. ნახე რა უნამუსოა იქ. დგას და აბია! აკო გაბია? საჭე უნდა იყოს რა თქმა უნდა. აკო, აკო მაგარი ხარ. აკო რამე ქენი რა, ნუ ხარ ეგეთ ფოზში. აკო რაღაცა ან საჭე აიღე ბიჭო, ან რამე ქენი. საჭე მაინც აიღე, რა ვიცი. ის ხო მიდი. მატერია მიშველე უკვე ამოვედი მადლობა. ვერ ამოყავს. კაი რაღაც იმას შვები ეკაჩები ეხა. აკაკი აი გზის სტაბილურად. სად გვაქვს შაკლი? მოიცა უკან აბავს და ვეღარ გავიგე რა შეიძლება. კაუჩი მაგარი ამბავია, თორნიკე იმენა წინ ვერ მოდის, უკან ვერ მოდის, აკაკი იქაა. აი ესეთი ორმაგი ბუქსაობა. აკაკი იყავი შენ მანდ სტაბილურად. რა იყო ბიჭო, ჩაეწეპე? აუ რა მხელა თოვლშია გაკვენტილი. ხო და წინ ექნებოდა გასავლელი მარტო. ბიჭო, რავი, უფრო ღრმა თოვლისკენ მიყავს და. აი მე მგონი მაშინ უკვე თორნიკე უკან აკაკია როგორ არა, არა, არის ადგილი, თაკო, არ მივიღე. კაი, აღარ გინდა ბიჭო, წამოხვალ წინ. შო, ჩახცენი ეხა და წამო წინ. აკო, გადი რომ გაიგაზოს. თაკო, ბოდიში. ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ, ვიმეგობროთ. თორნიკე, მიდი პოლნი გაზებით. ხიდის ბლოკები, ყველაფერი დამანახე რაც გაქვს. აი მე თაკო ბოდიში. ნახე რა გაიკატავა და რა ვიცი რა იყო. რა გაიმართა წეღან რა უნდოდა? ამ დაიძაბა ვითარება ხალხო. შო! რანდენიც საშველი ყავს და ვიღაცა მოგვაქციეთ ყველა დღე და აქ. მარგე, ხე იმას საბუქსირე თუ აქვს, რომ იმან დამიგავს უკან და გამაგრდება. საბუქსირე კი აქ ვარ, თვითონაც გაიჭედა და. ის არა. მე ამათ გავეცლებოდი და მერე რაღაცა. კაი, მოდი რანერს მოუბათ რანგლერი და უკან გაწიოს.. მეორე რამეს, რომელიც დადის ჯერ კიდევ. ნელა მოდის. კონტროლი ესე იგი მუშაობს. ამოიყვანა რა პრაქტიკულად. ო, ძალიან ცუდი საყურებელია. მაგრამ ანუ საქმე რეალურად გააკეთე. არა, საქმეს აკეთებს, მაგრამ ცუდი საყურებელია. სანამ ამოხვალ თოვლის გაძნება ეხლა. ეს ჩემი ძმა იყო. იქიდან მიაყოლეს ხო? მიაწიეს ერთი კაი ხუმრობა. არ ეჯახები ძმაო წადი. ეს ინფორმაცია. აჰა, აი უკან უკვე თავისუფლად მიდის. ვსიო, გამოხვედი და ეგ არის. აი ხა უკვე შეიძლება დაეჯახო. ეხა უკვე რისკებმა მოიმატა. ტოიოტა იყიდეთ ხალხო. ვა, იქ ეხლა იქ მეორე პარტია წავიდა, მაგრამ ვერ ერევა ის მანქანა. აჰა. წავიდა. აჰა. всё! ეყოფა, ეყოფა. აჰა. წავედი ეხლა მე ნელ-ნელა და წინიდან გადავიღებ ამათ გამოსვლას. ესეთი ამბები ხდება მეგობრებო აქ. ზოგი თავისით იჭედება და თავისით ამოდის, ზოგი თავისით არ იჭედება და მაინც ვერ ამოდის. მარგე, შენ სად ხარ? წამოვიდა აკაკი. და რას გონებით უკვე მარტივად დასაძლევი წინაღობაა, ისეთი არაფერი არ ხდება. კაია. დავბანაკდით. შედარებით მშრალ ადგილში და ვაპირებთ პიკნიკის დაწყებას. ხა განახებთ რა ხდება. აი ასეთი ამბებია. ნიკალაუსი უსაქმურობს მთელი დღე, არაფერს არ იგებს, მე მაინც გადავიყო. ო, რა მწვადი დაიყარა, ნახეთ. ოჰო. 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 შოთა. სერიოზული მწვადია. აბა, შოთა, ეს ხორცი სად ვიყიდეთ? შენ უნდა თქვა, არ ჩან ვარ მე. არ ჩან ხარ? კაი, ხო. კაი, მკითხე? გელეხში მიდიოდა ხოლმე. სად მიდი? გოგა რა კარგი ხორცია, სად იყიდე გოგა? მოიცი ჩვენ კითხავთ, ეს კაი ხორცი სად იყიდეთ? მშვენიერი. მაღაზია ნუზლში. როგორ? მიბრძანე ნუზლი და ნუზლი. წეღანაც შევთავაზეთ ჩვენს მაყურებლებს, რომ ვინც იცის ეს სიტყვა რას ნიშნავს, შეუძლიათ რომ დაგვიკომენტარონ. არ უნდა. ხო არ იცით რას ნიშნავს ნუზლი? ნუზლი არ ვიცი. აბა ჩვენ მაყურებლებო, თქვენც თუ იცით რას ნიშნავს ნუზლი, დაგვიკომენტარეთ. კი ბატონო. ახლა მაგიური და სად არის ეს ნუზლი? შო, წავიდა ეხა ჭამა. მიმაქვს ნაგავი თავის ადგილას, რომ რამე არ შეეშალოს ვინმე. ესე, ლამაზად. ბარგდება ნიკოლაუსა ჩააბარგა, რა ვიცი, მერე კობრას ფორმაშია ბოტები, შავი სპეცნაზის შარვალი და რა ვიცი რა. სააღოლ იმენა ძმაო. ცეცხლი ჩამქრალია. აი ესე. ხო, აი ესე. დამიწლა. მოიცი, მოიცი. აი ნაგავი სად არის? შენ ნაგავი ეხლა და ნაგავი ნაგავს არ უნდა იყოს, ბიჭო. კარგად წადებარ. კარგად იყავით. წავედი მე ჩემ მანქანაში. სამი. მოკლედ, ჩვენი დღევანდელი დღე დასასრულს მიუახლოვდა. მე მგონი წარმატებული კოლობი შედგა. კარგი გასვლა იყო. რა სიტყვით, აბა? სირთულესთან დაკავშირებით თუ ემოციები? ორივე. ორივე. კარგი, მოდი მაშინ დავიწყოთ სირთულესთან დაკავშირებით. ანუ თავიდან ჩვენი მოლოდინი იყო ის, რომ ანუ უბრალოდ ნელ-ნელა გავყვებოდით გზას და კონკრეტული დანიშნულების წერტილამდე მივიდოდით, მაგრამ საკმაოდ საინტერესო გზა აღმოჩნდა ჩვენთვის და ძალიან მოგვეწონა. მოკლედ, განსაკუთრებით ის ბოლო ასასვლელი, რასაც იხილავს ჩვენი და თქვენი მაყურებელი. ემოციების მხრივ შეუძლებელია, რომ ესეთი დიდი ემოციები არ მოგანიჭოს ამ გზამ, რაც ჩვენ გავიარეთ. მე ძალიან მომეწონა და პირველ რიგში ისევ და ისევ მადლობა თქვენ ამ შესანიშნავი მარშრუტისათვის. მადლობა ასევე თქვენ რომ წამოხვედით ჩვენთან ერთად და რა ვიცი, მე მაინც იმედი მაქვს რომ კიდე ბევრი და ბევრი ესეთი გასვლა გვექნება. აბა შენ რა სიტყვი, როგორ მოგეწონა? შევუერთდები გოგას სიტყვას მოკლედ და რა ვიცი, ჩემი აზრით საკმაოდ დიდი გამოცდები ჩავაბარეთ ჩვენც, იმიტომ რომ ასეთ თოვლში ეს მანქანა პირველად იყო. ძალიან კარგია რომ ესეთ სირთულეები დაგვხვდა ჩვენთვის პირადად, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნე, ნუ გვაინტერესებდა კიდეც რა როგორ იყო, ბევრი რაღაც შევამოწმეთ კიდეც მანქანაზე, სისტემურად რა როგორ მუშაობდა. და რა ვიცი, მთლიანობაში ემოციებით, აი რა ვიცი, გადავიტვირთეთ უკვე რა, რასაც ქვია, იმიტომ რომ. გაღიმებული სახის მეტი არაფერი არ გვაქვს არავის. ძალიან დიდი მადლობა ისევ და ისევ და რა ვიცი, გამოიწერეთ ხალხო ჩვენი არხი, ამ ბიჭების არხი და დიდი შემართებით ყოველთვის ვეცდებით რომ გაგიხაროთ გულები. ხო, თუ რაიმე კითხვები გექნებათ, დაწერეთ კომენტარებში. ასევე შენ ეხლა თქვი, დაწერეთ დამშვიდობება. თქვენ წინა ვიდეოში ლოვადინგი რო დაადეთ, ხო იცი? ეგრე თვიალე, ხო? ჩაიტვირთე ეხლა და თქვი რაღაცა. კარგი იყო. თქვი რომ გამოიწერონ ჩვენი არხი, 9000 იქით არხი. ჩვენი არხი, 9000 იქით არხი, ბიჭების არხი, ჩვენი ბიჭების არხი. მიკროფონი მიუშვი. აქ იმას თავის. კაი იყო რა, დღეს თოვლი იდეალური იყო. ემოციურად ყველაფერი ძალიან კარგი დღეს იყო. კაი, რაც ყველაზე მეტად გინდოდა ჩვენგან, დავაბრუნეთ ძველი გასვლის ტიპები, როგორც დავდიოდით ხოლმე. აგერ ნიკას მანქანაც იყო, აკოს მანქანაც იყო და ეხლა ცოტა ხანი მაინც აღარ მოგწოროთ, რომ ეს ორი მანქანა სადმე გაიყვანეთ. ცოტა ხანი დაგვასვენეთ და მერე პრადო რომ მომზადდება, მერე კიდე უფრო ბევრ გასვლებს შემოგთავაზებთ. კაი, წავედით. შვისტოკი პრადოს ვიდეოები, ხო. წავედით ეხლა აბა გემშვიდობებით, მშვიდობით ჩავედით, აბა წარმატებები, მადლობა კიდევ ერთხელ ბიჭებს და წავედით. კარგად. კარგად იყავით.